ეს იგი ეხადავაში არის ბეტელჰეიზეს უცნაურობები ამ მომდევნო უცნაურობები გააკეთა რაღაც გადანადდა ეს რაღაცები ხنا ისევ წიმწიმებს რაღაც სამი წილის წინ ჩაკუ ანუ ჩაკურა მოიклоნათება მანამდე რაღაცე ხანი იმატებდა ხანიკლე მოკლედ ბეტელჰეიზე არის ვარსკვლავი რომელიც ჩვენგან არის ნუ დავუშვათ 500 ზიათლის წელიწადში ან 600 да, რომელიც ბოლო, რაც დავინახეთ იმის მეერე უცნაურად იქცევა, ანუ ისე უცნაურად, რომ ყველა ჯერზე მეცნიერები რაღაცა გამართლებებს იგონებენ, როგორ შეიძლება ესეთი რა მეხდებოდეს. და вообщем, 아무ტომ карги самаймуно თემაა, რომ არის უცხო პლანეტელები დაისონის სფეროს აშენებენ და მაგას ხედავთ. და აბსოლუტური გამტყუნება არავის არ ვერ ვერ გამერგონება, რომ არა, ანუ გეონებიან რო აკამდე რამდენჯერაც ვიზახეთ რაღაცაზე, რომ აი აი უცხო პლანეტელებიო ყოველთვის გავიდა 20 წელი და ვიპოვეთ ახსნა და ნუშებით მაგას რო ყველაფერზე ინიძახით უცხო პლანეტელებიო, მაგრამ ეგ არნიშნოს, რომ აბერიძახებ რა, მეინდა და ვიძახებ და და მე მткиცო უკუღмара და ნუ რა თქმა უნდა უსამართლო ეგრე მაგრამ თან ის არის რომ გავიდა 30 წელი და ვე ანუ სულ რაღაც უცნაურებს აკეთებს და მე რაღაცებს იგონებენ რომ რაღაცა ფეთგდა ბოლი გამოაფრქვია იმ ბოლის გამო დაიკლომის معناتა ეხა იყო ეგ მაგ ვიდეოში ანუ აღარაფერი არ მახსოვს ხომ მე ის რა თქმა უნდა ყოველდжерზე აღარ მიხსენენ მე რაღაც ამიტომ იმატებს नाथა მე ისე მოიკლო ეხა ამიტომ მოი რაღაც ამ ის რაღაც შიგნით პროცესები წავიდა, ეხლა ისევ ამ და რაღაცებს, კაროჩი, რაღაცებს შვებით, რომ როგორმე ახსნათ ძალიან უცნაური აქციები, ეგრევე ვარშავები არიქცევიენ. ხო და ისonis-ს ფეროს ახსნა, და ისონი იყო ტიპი რომ ამათ თქვა, ანუ იutcnoweba spheros შესახება, რომელის ფეროსი მოყვები რა. ხო, მაგრამ უნდა დაიწყო ცოტა შორიდან მაგრამ სამნიშნულოვანია მაგის კარგეთ, აი ეგ უნდა ცხოვრებაში უნდა მაგრა იაზრებდე მაგას რა და აღარასოდეს არ უნდა დაგავიჭდეს რომ აი ჩვენ რას უჭამთ როგორ აი ჩვენ რო ვცხოვრთ აი რო იღვიძებე ენერგია რო გაგვარჯიშო რაღაცაიდან გაქოჭამ რას უჭამთ უჭამთ ან ხორც ან ცენერეებს ანუ პრიჩოური ცენერეა ხოდა მე რა დანარჩენი ჰაირს ვუნდკავთ ჰაირიდან ვიღებთ ჟანგბადს და ჟანგბადი არის რითიც ვწვავთ იმ საჭმელს ანუ ჩვენ შეندებით საჭმლით უმზადდებით საჭმლით და რო ვჭამთ და ენერგიას ვიყენებთ ვიღებთ ისევ ამ საჭმლიდან მიღებული შაკრების რომელიც შინა არ სუბრივათ იგივე რაც бенზინი დაწვით ჟანგბადს მივიტანთ რო ცეცხლი მოეკიდოს შ ignით რა თქონდა ამას მართ dann martuli prots, gamartuli protsesi gvakra. ეგარი ჩვენი არსება. ხო და ამ საჭმოს მოგეთ ვიღებთ ცხოველებისგან და მცენარეებისგან. ცხოველების აიდან იღებენ საჭმოს, ან სხვა ცხოველებისგან, ან უკვე მცენარეებისგან. საბოლოოდ ყველა საჭმელი, რასაც ჩვენ დედამიწაზე არსებული ცოცხალი არსებები მიირთმევთ, არის მცენარეები. რა შეჭამენ მცენარეები? როგორ ჭდებიან მცენარეები? რავი, მიწიდან ამოდიან, მიწას ჭამენ. ესეთიკ პასუხი აქ უმეტესობა ადამიანს. ხო და sinamdvileshi pasukhi aris eset ai imas lobio kho dagitesavt su chota mitsas ro daqri an bambas vabshi qvelaze magari qvelaze magari gari bambas ro da aphen bambis khoesh ro tselbs dadep da ro amodis sajama imani ik mitsa an patarakothan shiro chargaven ragatsas da amkhela tsenare ro izdeba ikidan da iskothani amkhela vid mitsa ar daaklami tsaki ar mogakta ki ar amatep da amatep dgshi samjer tsqals asxam da mitsas ar amatep საიდან ამოდის მცენარე? რასចამს მცენარე? მცენარე ამოდის ჰაერიდან. მართლა. ანუ ეს ბევრ ისთვის არის ხოლმე ბრეინისა რომ მცენარე შენდება ჰაერიდან. მიწა არის სილიციუმი ხო? რომელიც რომელიც არ არიხარჯება და ხეები არ არის სილიციუმი, ხეები არის ნახშირი, წყalბადი ჟანგბადი და მეორე ცოტა რაღაცები, ანუ азоტი და მინერალები. ხო და მიწიდან ხე იღებს, ნებისმიერი ცენარ ბალახი. ტიღებს, წყავს, ბეურწყავს და ცოტა რაღაც მინერალებს, ძალიან ცოტა, ანუ 0.001% მისი შემადგენლობის. დანარჩენს ყველაფერს იღებს ჰაერიდან, ანუ ფიზიკურად ჰაერს შლის მცენარე. და ანუ ნახშირო ჟანგშლის ჟანგბადად და ნახშირად ამ ნახშირით შენდება ჩვენც ხო ნახშირით ჩვენდები ჩვენ ყველანი ნახშირბადი თუ ართ აშენებულები ნახშიბადები წყალები ჟანგბადები და ჟანგვაც ისვრის просто აგდებს არ ჭირდება ჟანგბადი არის ისა არ მინდა ის სიტყვავთქო, მაგრამ ხო ხვდებით რა, ტუალეტში გარო გადიხარ ეგარი, მაგისი ჟანგბადი, ჩვენ იმას მერე ვუნდკავ. ზოგადად ჟანგბადი ბუნებაში, ჟანგბადი ძალიან აგრესიული ნივთიერება და ბუნებაში თავისუფლად არ მოიპოვება ხოლმე. ყოველთვის რაღაცამ უნდა აწარმოოს. ამიტომ არის რომ სხვა პლანეტებზე ჟანგბაცვეძებს. ჟანგბადი არ ჟდება თავისი. დედამიწაზე ჟანგბადი არის ყო ანუ ყოველთვის შეສულია molekulებში. იმიტომ რომ ყველაფერს წვავს და რაღაცნაირ რაღაცა პროცესები უნდა მოხდეს, რომ ეს ჟანგბადი გამოიყოს. да жангабадиро ცალკე გამოცალკევებული მოლეკულა რომელიც დარბის და ეძებს რას მიასკდეს ამას თუ იપોვი რაღაცამ რაღაცამ აწარმოა ესე იგი ის და ანუ დიდი ალბათობით რაღაც რაღაც ფორმით რაღაცას ისოცხლე იქ არის ან რაღაც უცნაური პროცესია რომელიც არ ვიცი ხოდა მოკლედ სცენარები იღებენ ჰაერიდან ნახშირჟანგს შლიან იტოვებენ ნახშირჟანგს და აგდებენ ჟანგბად და წლიდან მიწდან იღებენ წყალს და იმასაც შეიძლება თავისთავად საწოვენ და ყველა ჩვენ და მცენარეები და ცხოველები ვართ ნახშირწყალბადებისგან შემდგარი. ტერმინი ნახშირწყალბადები, ერთ არის გრძელი მოლეკულები, სადაც არის ჳორი ნახშირები, алаგალაგ, წყალბადები, алаგალაგ, ჟანგბადები და алаგალაგ რაღაც ძალიან ისუათი, ანუ რაღაც ამ ხელს ბოლოში რაღაც მინერალი, ფოსფორი. რაღაც ბოლოში რკინა. და ეგრე. ხო და ეს პროცესი რომ ოხთეს CO2 არის ძალიან ინერტული მოლეკულა და ინერტული гаზი თავში ზარი და არაფერთან არ არ შევა იმაში ძირითადად რა ურთიერთობა შეხ ზე კიდე no და i am მოქმედებას რო CO2 დაიშალოს ცენარეები აკეთებენ მზის შუქით აიm ქლوروპლასტებში მუღამი არის მაგაში რო ისეთი ქიმიური გარემოა მოწQbილი რო ის შემოსული შუქი რაღაცა სპექტრისა რაღაცა იმისი ძალის რაღაცა რა ოდენობის შლის ნახშიროჟანგებს, რომელიც ამ ჰაიერიდან პროსტა ჰაიერში უნდა ჩხოვრობდეს ეს ფოთოლი, იმან უნდა ჩაიწოვოს ცოტა ნახშიროჟანგი, იმ შუქი უნდა დაენათოს ღამით ვერ ვერაკეთებს ამ პროცესში, ან ჭრდილში ვერაკეთებს ბალახი. ხე სულ ერთია. უნდა დაენათოს ამის შუქი, ჳვრი ინტენსიური და კარგი, რომ ის და ზდმეტიც არ მე რამე არ უნდა დაიწოს რა თქო რე. რომ ის დაშალოს და და ნახშიჟანგები დაიტოვოს, მე იმის გარააცები აწყოს და ჟანგბადი გადმოაგდოს. მოკლედ, მუღამი იმაში არის რომ მთელი თოცხალი არსებების აბსოლუტურიquela ენერგიის წારો მოდის მზიდან. ანუ ის მოლეკულა არ დაიშლება თავისით, თუ მზე არ დაანათე და მე ყველა პროცედურები რაცაც მასზე აკეთებ, არის იმ მზიდან მოტანილი შუქის დაშლის ენერგიის რეკონფიგურირება რაღაცეებად. მათ შორის ჩვენ რო ნავთობს ვწავთ, ნავთობი რა არის ხო? ძველი მცენარეები, წოველები და ასე შემდეგ, უძილთა მცენარეები, დალეკილი, დაპრესილი ეს ჟიჟა, ნახშირიც, ყalbadebis დამპალი ნშომპალას ჟიჟა, არის бенზინი, დიზელი, რაც გინდა, ყველაფერი ეგ არის, ნახშირიც, ქანახშირი ხო პირდაპირ ხე ხო და ანუ სინამდვილეში ოდезღაც მზემრო და შალაცეオーრებიცები რო დარჩა ერთმანეთთან რო შეერთა წყავადები რო ეს რო გაიზარდა მე კიდე წაიქცა ის შეჭამა ის გამოჭამა და რაღაცა და მე ეს რო დაილეკა იმას ვწვავთ და ისევ იმ ენერგიას რომელიც მზემოდესღაც იქიდან გამოウშვა და ეს დაშალა იმას ვიყენებთ კიდევ ერთხელ ამ დაშლაში დაშლაში თან ამ არ დარჩება მარტო CO2 ანუ ეგ არის საქმე რომ ხარჯავთ ჩვენ ამას ხო რომ წვავთ бенზინს ბევრი CO2 გამოიყოფა და всё ანუ ის პროცესი დავაბრუნებთ უკან როგორც დაიწყო და ბოლომდე დახარჯეთ ეს ენერგია რაც იმ molekulbma მზისგან აიღო ხოდა მოკლედ, მე აი ჩვენ კიდე როგორ მოიპოვებთ ხო ენერგიას, რა ვიცი, ჰიდროელექტროსადგურები. ჰიდროელექტროსადგურები რა არისო, არის ტბა, დაანათა მზემ, აორთქდა წყალი, მე ამ სითბოების სხვადასხვაგან სითბოების გამოდაუბერა карმა, карმა წაიღო იმ თაში ციცვაა თბილა, карმა წაიღო рублеבי მთავში იქ მოწვიმა ეს წვიმა წამოვიდა წყალად გააკეთა დინარები ჩვენ ეს დინარი დავაგუბეთ დავატრიალეთ турбина რა ანუ მანდატ სინამდვილეში მზის ენერგიას გარდ ანუ მე შემდეგი გზა არის მზის ენერგიის გარდაქმნის რომ ავაორთქლეთ წყალი წავიღეთ იქ მზე ავაორთქლებინეთ მზე მააორთქლა ერთადერთი არამზის წარმოებული ენერგია დედამიწაზე არის გეოთერმული ენერგიები რომელიც სინამდვილეში თან ამოცულადია ძალიან ცოტა ღrmადარი და მაგრამ აი საქართველოს რო ჭკუა გქონდეს მაგას უნდა ვიყენე და ყველა ქუეყანა რომელიც ვულკანურია ძალიან პოტენციურია, ძალიან მდიდარია გეოთერმული ენერგიით. რო უნა ჩათხარო ორმო, იმორმოს ჩასხა წყალი, ჩვენ თბილისის ეგრე არის, თბილისი და თუ ქუეთ თბილისი, მეტრო ცხელი წყალი ამოდის. ის წყალი უნა, რამენა ეთ გამოიყენო იმისი ამოსულა ჩასვლა, ტურბინაში დაატრიალო და გეოთერმული ენერგია. ხა მაგას ხვეწავენ, 很有 ქუეყანა და ჩვენ ამ თემაში ძალიან ჩამორჩები. ძალიან არა, მაგრამ ჩამორჩები. და arada ძალიან დიდი, ანუ, кай, თუ არ გვიnda ბუნების გაფუჭება და არ გვიnda ჰიდროელექტროსადგურები, ანუ ვიზუალიზ გაფუჭება, გავაკეთოთ გეოთერმული ელექტროსადგურები, რომელიც ადგილობრივად პატარაა, შეანდალებში ქვეშხდება ყოლაფერ წყალი, ჩადის ის ამოდის და ანუ წყალს ასხამ, ის დუღდება ამოდის, იმადუღებას იყენებ, თივდება ასხამ უკან და ეგრე და ატრიალებ ამ ნუ შეიძლება წყალ შეება შეხოვნითება სამაზის თალკი ხალખી მუშაობს და მთელი ამბავია რა ჯობია რო თუმბო ამ შლანქში მოკეთე გარი გეოთერმული რომელიც ანუ ჩვენი პატარა გამდოსახეიდან ამ მოუწურვადია ესეთ პონჩი მაგრამ სიამაში მალე გათავე მალე მალე მოუწურვადია რა და ისიც ანუ უმეტესობა პლანეტების რომელიც მზე არ ასხივებს ძალიან მალე ცივდება ანუ რა თვითონ ასხივებს მერე სითფოს და ეკარგება ისიც ამიტომ ისიც სიამაში მზე ინარჩუნებს ამ გეოთერმულს ამ დონეზე რომელზეც არის მოკლედ დედამიწის მთელი ენერგია განსაკუთრებით რაც ცივილიზაცია შეიძლება მოიხმაროს 100%-ით მოდის მზიდან. ნუ, კი, 90%, აბსოლუტურად 100-ით. ხო და ეხა მეორე ეკითხوارო, აი მზე ყველგან ასხივებს გარშემო, ყველგან ასხივებს შუქს და ჩვენ რამდენ რამდენ ენერგიას ვიღებთ, ხო? როგორც დედამიწა, დედამიწა რამდენ ენერგიას იღებს. რამხელაც არის დედამიწა, ანუ ამ წრეზე მზის გარშემო დადის და აი რა ფართობი დედამიწასაც აკ, იმ მზის გამოსხივების აი ამ ნაწილს იტოვებს დედამიწა მარტო. და ჩვენ ამას ვერ მოვიხმართს სულოდო ხო? ანუ ჩვენ აი ესეთ რაღაცა, ესეთი მეთოდებით რაღაც ბალახი ამოვიდა იმან დაシャლა ჩვენ ის დავწვით რაღაცა. თქვენით აი ესე რაღაცნაირად ვცდილობთ 30 ნაბიჯში რაღაცა ნამცეცები გამოვადნოთ ამ ენერგიის ისიც უმეტესობა ძველს ვაკე აი ძველი მცენარეები ეს რო გაგგვითავდება მე რაღشובი ზუსტად არ ვიცი და ე რაღაც აი ამეზულ აпараკოთ რო ელექტროენერგიი და რაღაც ის რა ანუ ჰიდროელექტროსადგურებია განახლებადი ენერგოწარმოები რა ქარებით მზის ენერგია ქარებს მზე წარმოქმნის მე აი რაღაც ისინი მოდი გამოვიყენოთ რაღაცებს ვიგონებთ რო რა გავაკეთო როგორ რო გაგგვითავდება ეს ძველი დალეკილი ბალახი მე რა უქნათ ხოდა მათ შორის აი ძალიან ძორი გზა არის ის იმ ზის ბატარეები რა რომელიც პირდაპირ ყველაზე პირდაპირ შესაძლებელია რომ მოვიდა მზიდან შუქი იმის მაგალით რო იმეს რაღაც ბალახი მოვიდეს ის შევჭამოთ ან რაღაცა თქვენ ან წყალი აფთხეს ის წავიეს იქ მოწიმოს ან ან ქარი გამოიწოს რაღაცა პირდაპირ აი ეს მიუშვირეთ გადავიყვანეთ ელექტრო ელექტრონების ციხლის კურაში და გამოვიყენეთ ენერგიაში პროსტო ეფექტურობაში გვენძრავ ამან და რაღაცეებმა რა ის დასახვეწია მისაწოლია და საბოლოოდ ეს არის ყველაზე ეფექტური გზა ხო რომ მე 7 خلიდან კი არა იღო ენერგია პირველი პირველი خلიდან გამოართვა და მეરે აი ამაზე არის ლაპარაკი რომ აი ეს დაისონი იყო არა ალბათ ფერმი ვინ იყო მე მგონი ფერმი იყო ვინც ფიქრობდა ამ ცივილიზაციების დაყოფას მაშინ ან არ ვიცი, არ მეინდო დაგუგლეთ, დაინტერესდით, ვინ იყო მეცნიერი, რომელმაც ეს ცივილიზაციების თეორია შეადგინა. ხო და რო მოკლედ თეორია არის ესეთი, რომ ნული დონის ცივილიზაცია არის, რომელიც თავის პლანეტაზე მთელ შესაძლო ენერგიას ვერ მოიხმარს. შესაძლო ენერგია, აი ხა ამდენია იმისთვის ვლაპარაკე, რომ გაიგოთ, რომ შესაძლო ენერგია არის რა ზედაპირიცაა. პლანეტას ეგარი მაქსიმუმი ენერგიისა რძიან მოდის და მეტი ენერგია არ საიდან არ მოვა. ხოდა ანუ ნულოვანი დონის ცივილიზაცია ამასაც კი ვერ მოიხმარს პირველი დონის ცივილიზაცია მ პირველი დონის ცივილიზაციამ სადღაც კოსმოსში დაუშ თეორიაში ანუ ვინც არის პირველი დონის იმან მიაღწია იმას რომ რაც მის პლანეტას ეკუთვნის მზის ენერგია იმას სრულად მოიხმარს რაღაც გზები მოძებნა როგორ მთელი მოსული ენერგია ნუ 99% ნივაზნა ანუ დიდ რაოდენობა რაღაც 70 ზე მეტი თქვენ 1%-ს ვერ ვიყინებთ რა. დიდი პროცენტი მოსულია ენერგიისა იყენებს, ანუ დამოღამებული აქვს როგორ რაც მის პლანეტას ეკუთვნის, კი არ დახარჯოს რაღაც უმეტესობა სიტიფოში წავიდეს და რაღაც არაეფექტურ პროცესებში. რა არა, აი მინ რააცა აქ მიშვერილი და იმ ენერგიას სუსტანდ ქავს. და მე რასაც უნდა იმას უშო. ეს არის ანუ ენერგიის مخრი ყოველ წამში რასაც დედამიწა იღებს მსიზგან. არის თითი წელი როგვეყოფა თელ ცივილიზაციას რა. ანუ ძალიან დიდი რაოდენობის ენერგიაზეა საუბარი და მე ამ ენერგიას რაღაცაში რაღაც რაღაცა გზით უნდა გარდაქნას რაღაცაში უნდა შეინახო ხო ანუ ალბათ ოდესმე უნდა მოვიგონოთ რომ როგორი ანუ massa როგორი გარდავქნათ ენერგიათ ვიცით მაგალითადvirtualი აფეთკებებით და როგორი გავაკეთოთ უკუღმა რო ენერგია დაუ დაუკუჭოთ და გაჩთეს მატერია თეორიაში ფიზიკაში ძალიან ჩולהებად გასაგებია, თუ როგორ ხდება აქეთაც ხდება ესეც გასაგებია, ყოველაფერი ნაწილი გვა ისე, მაგრამ როგორქნათ ჯერ კარგად არვია ესე რომ ინდუსტრიულ მასშტაბებში მიღებული შუქი ტუკ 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 რაღაცეობად და ისინ ინ გავაკეთოთ. მატერიები როგორ ეს შენახვა არა მე ამას დააფრი რაღაცას უზამაქიდან დაშლი ისე და წაიღე მამას ენერგია ხო და ამიტომ ეს უზარმა ენერგიის მოხმარება ეს ჰაიერზის ციტყა კი არის ენერგია და მატერია ერთად იგივეა E=mc^2 და ერთ მიორეში გაdadის და გამდის და როგორ ამიტომ ენერგიის მიღება ნიშნავს მატერიის მიღებას გინდა მატერია რაღაც არა როდესმე ამას ვისწავლით როგორ ავაწყოთ ატომები რაც გინდა ის იქნება რა ატომიც გინდა ეს შეკيرا როჟანგბადებს და იმის რომ დავზდევთ სადღაც კოსმოსში რა ფიუჟენით რა უნდა მაგას ეხაც ვიცით კაცო ფიუჟენით რა შეცგვინა იმას ავაჭყობთ ერთი პროტონი აგვაჭყობინა და მეორე ყველა პროტონებს ვაჭახებთ და რასაც გვინდა ვაკეთებთ რა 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 მოლი რა ელემენტსაც გვინდა გამოვიყვანთ და მით უმეტეს მოლეკულას და შესაბამისად კოსმოსურ ხომალდსა აჭყობ მიღებული ენერგიით თავიდან იყო შუქი და მერე გახადა რაც გინდა. ხოდა მოკლედ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ენერგია იმატ ქარგეს მომდინდ რო ელექტრონები მივიღეთ და რა უყოთ ეხლა ამden ელექტრონებს რა შეინახავს ლითიუმ ფოსფატის ბატარეიიკებში რა. არა, რომ ეს ენერგია ნიშნავს მასალას. ხოდა შემდეგი ეტაპი, ანუ ეს არის ანუ ნულოვანი დოლის ცივილიზაცია ვართ ჩვენ, რომელიც ვებს ვერაკეთებს, ну 0.1-ის და ვერიყინებს ამ ენერგიას. პირველი დონის ცივილიზაცია არის რომელიც იყენებს პლანეტას რაც ეკუთვნის იმ ენერგიას, ну პრაქტიკულად სრულად და მეორე დონის ცივილიზაცია ეს სიტყვაზე არის რომელიც იყენებს თავისი მზის ენერგიას სრულად. მესამე დონის ცივილიზაცია არის რომელიც იყენებს მთელი galaktiki-ის ენერგიას სრულად. როგორი იყენებს, მერ სა, ხო და i am როგორი იყენებს, რომ დაიწყეს ფიქრი, აი რა შეიძლება ვქნათ, ანუ როგორი გამოვიყენოთ დედამიწის მასშტაბით მზიდან გამოსული ენერგია მეტნაკლებად გასაგებია. რო რაღაც ან დედამიწის ზედაპირი დავფაროთ იმეებით, მზის ბატარეებით, ან რაღაც კოსმოსში გავაკეთოთ, თქვათ, რაღაც ან დიდი ლინზა, ან რაღაცა მე მეთოდი რომ დავაფოკუსოთ ეს ისა და მე რე იქავაკეთოთ მზის ბატარეები, რომ ამ ხელამდე და დედამიწის ხელამდე მზის ბატარეები არ ვაშენოთ. რაღაცა გზით პრინციპში გასაგებია რა უნდა ვქნათ, რომ ეს ენერგია მთლიანად მოვხსნათ, რაც ჩვენ დედამიწა დავჭრდილოთ. და აგარამო აბალახი და არაფერი, მაგრამ იმ ენერგიას რაც ბალახს უნდა მოეტან იმის ნა ბალახს მოალე მე მილიონედი ასეთი გზით მოვიხმართ და მე რაღაცას რასაც გვინა გავაკეთებთ რა, რამდენიათ ეხა ეს კარგი თუ ცუდი ამაზე არ ვლაპარაკობთ. ზოგადად ეს უნდა თუ ეს შეიძლება ძალიან დიდი ხანია გასული ადამიანის ბიოლოგიური ორგანიზმი აგარ არის ყველაფერი ელექტროფიცირებული გვაქვს შესაბამისად მან მოკლედ. მაგრამ ბუნების დაცვაზე ან შეიძლება რაღაც ის გავაკეთოთ რა تواдзе патара инкубатори, სადაც ამ ყოლაფერ შევინახავთ, რომ ლამაზი იყოს. ხოდა შემდეგი ნაბიჯი რო როგორ მოვიხმართ, მზის ერთი ერთი ვარსკვლავის, ერთი მზის ენერგიამთლიანად რა, მაგის ერთ-ერთი ჰიპოთეზა არის, რომ ალბათ უნდა მთელი მზის გარშემო აშენო რაღაცა სფერო, რომელსაც, ანუ ერთი ვარიანტია, რომ ყოლაფერი ანუ ერთი გზა არის, რომ დაისონის არ შეიძლება სფერო და სვორმი როგორ არის. ქროვა, რა ვიცი. ფუტკრების სვორმი რა. ანუ ერთი გზა არის, რომ ორბიტაზე ატრიალო, ბევრი რაღაცა, პატარა სატელიტები ყველას თავის ის კონდეს და რაც შეიძლება ახლოს ხორო მეტი, ანუ რაც უფრო შორს ატრიალებ, ანუ ყოლაფერს უფრო უფრო ბევრი სივრცეც არი elementReference და უზარმაზარი რაღაცები უნდა აშენო და რაც უფრო მზესთან ახლოს, უფრო ნაკლები რაოდენობის და ნაკლები ფართობის რაღაცეებით შეიძლება მეტი ენერგიის რაოდენობა მოხსნა მზიდან. ნემერს რაღაც წაიყო რა ისე ვიმეორებ ეს ენერგია გადაქნა მატერიად და რაღაცა კუბიკები დაამზადო რკინის რომელსაც რაღაცა ისვრი რაღაც ესეთი რა რკინის რატო რაღაცის რა სულ ერთი ჰელიუმიშ თუ არა სულ ერთი სინამდვილეში ხო ყველაფერი არის პროტონები და ნეიტრონები და ჩვენ ვიგონებთ ამას რომ ელემენტებს მნიშვნელობა აქვს და როდესმე და არც ისე შორს არის ერთ დღესაც ახლოს ვართ. აღარ ექნება მშრ ობა რა ელემენტი არა, შენ ოღონდ პროტონები და ნეიტრონები მომეცი და რაღაც 3D პრინტერში ჩავდებ და გინდა კი არა იქნება, გინდა ურანი იქნება, გინდა ჟანგბადი იქნება, რა ზგინა ისი იქნება. იქიდან და შეაწებებ, შეაწებ ფიქ ამ გინდა ფიუჟენს გააკეთებს, გინდა ბირთულ დაშლას გააკეთებს და მივიღებს რა ელემენტს და მეიგიდან რაღაცას გამოვიღო. კაი, ჯერ ძალიან მიწაში ვიქეკებით ჩვენ რა განვითარებს მაგრამ გავიგეთ სად უნდა წاويهთ. ხო და მოკეთე ერთი ვარიანტი არის რომ იქნება ეს დაისონის სვორმი რომელიც აი ეს რაღაც სატელიტები მზის გარშემო ბევრი რომელსაც ყოველას ეს რაღაც მზის ბატარეიკები ბჭqalებში თორე რაღაც სვანაერი შუქის გამიმღები პანელები ექნება და ჭამენ ამ პლანეტის ენერგია აღარ უშვებენ შუქს გარეთ ანუ რა თქმა უნდა სვორმის მინუსი არის ის რომ ძალიან ძნელია ყოველフェისე ატრიალო რომ ამოქოლო მთლიან ანუ ღრიჩョები არ დაქჩეს და ამიტომ ითვლება რომ უფრო ედვანსდ მეთოდი მეორე レველის ცივილიზაციამ მოიპოვოს მზისგან ენერგია არის რომ ააშენოს სფერო იმენა უწყვეტი სფერო ააშენოს რაღაცნადაウშოთ მერკურის მანძილზე მზისგან და მოვაკრას ის პანელებით დროوامს დაჭirdება რა რაღაც მილიონი წელი, მაგრამ ცივილიზაციისთვის რომელიცა რომომაც მიაღწია level 1, სავარაუდოდ ციკვილი აღარ არსებობს, სავარაუდოდ ბიოლოგიური აღარაფერი აღარ დარჩა და შესაბამისად იმათვის დროს ისეთი მშობა აღარ აქვს. და როცა იქნება მოაკრავენ რა მილიონი წელი არ არის ბევრი შინარსობრივად. ხოდა და მაგასქუია Dyson-ის сфеრო, რომ ვარსკვლავი რომელიც მოქცეულია რაღაც ენერგიის მიმღებ device-ში. თლიანად ეგარი level 2 ცივილიზაცია, რომელ მათ ერთი მზე აიღო თავისი ანვიღაცის ჭკლუბ ჩახურა, ის მზეოშ პუნქ ჩახურა ჩათვალი. ანუ ჩა ბოლ იდეალური ვარიანტია, რომ ის უამოქულო. და მთელი ენერგია წაართვა, რაღაცად გარდაქმნა, რათა შეიძლება და როგორც გინდა, ისე გამოიყენო. რამდენიაც ეფექტური ხარ ჯობია რომ ზე ვაფშე აიღო დაშალო, რაღაც ნაწი ააფეთქო დაშალო, რაღაც და მე რა ეს მასალა ისე გამოიყენო. კოთ ერთი მზის გარშემო და ისონი სფერო გააკეთო რომ ელექტროობა მოიხმარო ბევრი მეორემზე ბშააფეთქო დაშალო პროტონებად იმ პროტონებისგან დაამზადო როგორც იქენ ინახავ ელექტრონებს არ ვიცი რა მეთოდით შეინახავს მეორე დონის ცივილიზაცია ის რაღაცები დაამზადო იმ მასალისგან ეს წაიღო იქ და ის იქ მასში გადაასხა და რაღაცაში გამოიყენო რა ეგ იკitzt ვალიდური იდეაა რა რომ რაღაც რა თუ გარდავქნათ ისევ ეს შუქი მატე მასალით და რაღაცევით მიდაპირე მზა მატერია რომელიც შუქად ანუ ზე რასაკეთეს მასალას ქვნის შუქად და მოდი რა პირიქით რაღაცები ეს რა რატო არ ამイმაში ხოდა galacticis energia როგორ უნდა მოიხმაროთ და რა თქო არ ვიცით ის არის level 3 ცივილიზაცია რომელიც კიდევ უფრო ხო და ert1 აი როგორ დასაწყიში ვთქვი რაო თქვა სხვა სწოცხალ არსებებს რო ვეძებთ ჩვენნაირ სწოცხალ არსებას ხო ჩვენი ეგ პრობლემა გვაქვს რო შეიძლება ნებისმიერი მზე სწოცხალი არსება მაგრამ ვერ ვერ ურთიერთებით და ვერ წარმოგვიდგენია რანაირად შეიძლება ვერ ურთიერთოს და ამიტომ არ გვაინტერესებს ანუ რაღაც ეს პჭალაში არ გვაინ ანუ ვერ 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 ასწოდებს ვერ შევიგნებთ მზის აზროვნება, აზროვნებულობას ვაფშე და რა აზრი აქვს რა? だ ამიტომ ვეძებთ რაღაც მოცი ჩვენნაირ არსებებს კოსმოსში და ამას ვეძახით რომ გვაინტერესებს ძიცოცხრე, ანუ მომენტე გვაინტერეს მომენტ გვაინტერესებს რამდენად უნიკალურები, რამდენად ადვილია ის რაც დედამიწაზე, იმიტომ რომ დედამიწაზე რა ხდება, სულ ხდება და ძალიან ადვილად ხდება და რამდენად ეს დამოკიდებული ყო რაღაცეებზე რაც უნიკალურად ჩვენთან მოხდა მაჩურის ღმერთისან გამოკვლევაა რა ეს ხო რომ აი მართლა ღმერთმა მარტო ჩვენ შეგვნა თუ სხვები შეგვნა და ჩვენ არ მოვუსმინეთ ვიღაცას ვინ გითხრა რომ მარტო თქვენ კი არა ყველა შეგვნა რა. ბევრი კითხვებია რა. ხო და ამიტომ გვაინტერესებს აი ეს ჩვენაერების პონა და ჩვენაერების პონა პონის ერთადერთი ამ ეტაპზე გზა როცა კოსმოში Strafat ვერ დავფრინაოთ არის რომ უყუროთ გარშემო შორს პლანეტებს დავეძებოთ სადმე ხوار არის ჟანგბადი სადმე ხوار არის а он venerazera ipovesinqes, ragatsis fosfapati, fosfini ragatsa, ra, karochy, ragats nivtirovebi, romelits bunebashi tavisit artcherdeba, povoltvis reaktsiyash shendis, da, magram, ai chovel mokhmedebis shedegad chven ase davakvidit, rom gamoiqopa kholme. Da tu imas ipovi ese gamo, anu tavisu pal'formashi, da ver moudzebni akhsnaz rato rato ar shevida ramestan reaktsiyash, jaan saejua, ro ik ragatsa tshorobs, ra. და მას აწარმოებს და ესეთივე ლეველ 2 ცივილიზაციების ხო და ლეველ 1 ცივილიზაცია ძალიან ძნელი საპოვია. ანუ ის რომ პლანეტას მზე ანათებს, ისედაც ხედავთ აქედანაც ხო სხვა პლანეტებს და ის რომ იქ იმათმა რაღაც ისააშენეს ბარიერი და ამ ენერგიას სწრუად მოიხმარენ, ჩვენგან გაურჩევადია. და მეორე ორი ცივილიზაცია ეს ისე ეს ელტმანჩი მეცნიერებმა ლაპარაკში გაერთნენ ამაზე utcnow-აშრო ალბათ ადვილი აღმოჩენილია იყოს რომ თუ მზე მზის ნათება რაღა იმაზე ნაკლები ავიდრე ვარაუდობთ რომ უნდა გქონდეს ასეთ მზეს ალბათ იქ რაღაცა ხდება და განსაკუთრებით ანუ ჩვენ ხო შეიძლება უყურებთ მზეს იმის გარშემო უკვე არის რაღაცა процентულობის და ისონისფერო რაღაცნაირად აშენებს რაღაცა არ არა და ის არის და ჩვენ აქედან უყურებთ და ის ვარცხლავი გონია რომ იმას ესეთი ნათება აქვს ო ანუ просто უფრო პატარა გონია ვიდრე არის და ყველაზე საინტერესო მომენტი არის როცა დაისონისფეროს აშენებენ სანამ სრული არ არის სანამ ნაწილი დაფარულია ამ პანელებით და ეს ტრიალებს ეს 다йსონის сфеરો და ხან უცებ ჩა ჩაქრება ეს მზე მე რეკანადება ჩოულებრივად მე გავარაღა 5 წელი უცებ წვლიუ ისევ ჩაქრება ის ჩამოივლის ის გადაფარებული ნაწილი მე ისო განად მე რაღაც იმ რაღაც ერორები მოズდით აი ტიპებს რაღაც აუფეთკდათ ანუ რაღაც ზედმეტი მოუვიდათ მე უცებ დიდი რაღაცა ჩამოეფარა მე მოატრიალეს რაღა აი ესეთი ესეთი რამის პონა არის ყველაზე ნახდი Dyson-ის სფეროსთან დაკავშირებით რა, შორიდან რომ უყურებ ვარსკვლავს რომელიც 1 წერტილია, ბჟუტავს და ბჟუტავს, რა ვიცით, იქ უკვე არის თუ არა სადმე რაღაც რა Dyson-ის სფერო რა და როცა ესეთ რაღაცებს აკეთებს, რაღა მაგარი ანუ Betelgeuse არის მაგარი აჭრილი ვარსკვლავი, რომელიც უცნაურესია რა, ესეთი ვარსკვლავები ანუ რამდენიც მეუჭის საერთოდ არ გვხვდება ანუ შეიძლება სხვადასხვა მსხოვარსკლობები, სხვადასხვა უცნაური ზოგი ვარსკლავი რამდენიმე, რაც რასაც, ანუ ჩვენ მეორე არის რომ ჩვენ ძალიან პატარა ვარსკლობები გვყავს, რეალურად დათვარილებული და მით უმეტეს ახლოს გჭირდება რომ ეგეთი რაღაცები დააკვირდე და ნუ 500 სიანთლის დელტა და ახლო. აა, მაგრამ ნუ აი ეს ძალიან უცნაური ტიპი არა, რაღაც პერიოდი, რაღაც პერიოდულობით מטულობდა ეს ნათევა კლეი კლებდან מטულობ. მე რომ უცხო ძალიან დაიკლო, ეხა ძალიან იმატებს და აი რაღაც ესეთი გაკურებებში ვართ რა და ამას ბევრი ეს მე კი არ ვიძახი ბევრი მეცნიერი ლაზღანდარობს ამაზე რომ ალბათ დაისონის სფეროს აშენებენ ვიღაცეები და მაგას ვაკვირდებით აქედან და ნუ მე რატკმოდენ ნორმალურ იმციებს ეძახია რომ ხوارგადაირიეთ რამდენჯერ შეიძლება ყოველფერ ზე უცხო პლანეტელები უცხო პლანეტელები ეძახოთ არა და ჯექი გააკეთეთ სამშავ და მოიფიქრეთ რატო შეიძლება ეს ღდებოდეს კი იშვიათად მაგრამ მაინც ღდებოდეს იმიტომ რომ მაგარი ზარმაცობაა მეცნიერებისგან ეგ რა უცხო პლანეტელები შუბიანაც უცხო პლანეტელები შო აახსენი პაკა ხოდა არა და ჯექი დაწერე ფორმულები და მოიფიქრე თავისით როგორ გამოვიდა და რა თაი ეს რაღაცებს იგონებენ რომ რაღაც პლანეტა დაეჯახა იმ დაჯახებისგან კი არ შტაინტკა დაიწვა ეს ბოლად გაიფრქვა ეს ბოლი აგვეvarphiრა ჩვენ ამიტომ დაიკლო ეხა ის ბოლი შეჭამა იმან ეხა იმატებს და რაღა ნუ აი ცოტა ძან ზღაპრებსი ანუ ისეთივე ზღაპრებს იგონებენ როგორც უცხო პლანეტელები იქნებოდა და ამიტომ კიდე უფრო კარგი სალაზღანდა როა ეს თემა რომ ხო აი კი აი ეს ეს ახსენეთ კიდე უფრო ესე და ამიტომ არა გეონები უცხო პლანეტა შემეკამათე არის არ არის რა ვერ გეკამათიეონები ახსენი ვერ ახსენი რაღაც ღაფრებს იგონებ იქნებ უცხო პლანეტელია ხო შეიძლება ეს იყო დაისონის სფეროზა ბაზარი ურდო სვორმი კი ხროახო რა ხროა ხროა ძაღლისებთა დिडी ხო ალბათ кардаშიევი ხო кардаშიევის იყო ეს ცივილიზაციების და ყופה. და აისონის ხძენებაზე რო მეორე გოგო არ შემოცვიდა, კაია ხო? კაი შუტკა. ძველი თანხელზე ხო ჩავწერე? 1.7 ჯერ. ანუ და ველაპარაკე მგვდელს, რომელსაც დაადასტურა, რომ ანუ მართმადებლულ ეკლესიას მშვენივრად ესმის რო გრიგორიანული კალენდარის წორია რო იულიუსის კალენდარი არასწორია ჩვენ რა დაესმის ანუ მათი პასუხი მართლმადიდებური ეკლესიის პასუხი კალენდრის თემაზე არის ასეთი ძალიან კარგად ვიცით რომ იულიუსის კალენდარი 10 ძენილია და რო გრიგორიანული კალენდარი უფრო სწორია მაგრამ ტრადიციების გამო ხალხი ვერ გადავა ერთხელო დაჟე საქართველოს უცდيات გადასვლა და უკან დააბრუნenso მე განვიცოდი და არაფერი პრობლემ არაფერი შინა არ სობრივი პრობლემა და ნამდვილი გაقفა რაც სიამდელში კათოლიკურ ეკლესიასთან დაგვაახლოვებ და ჩვენ ყველას ანუ ქართველებს გვედან რომ კათოლიკურ ეკლესიას და იმას ეკლესიაშორის იმხელა სხვაობა და პირველ დღეში ამ სხვაობას აი ამイმაში გძნობენ 13 დღიან განსხოვებაში რა აღდგომას ჩვენ სხვა დროს აღნიშნავთ ისინი სხვა დროს და შობა ჩვენ და სიამდელში ჩვენი ეკლესია ხელოვნურად შევა თურმე ამას და თურმე იცის რა არა კაცო ხო 25 დეკემბერს არის ქრისტეს შობა просто ай ეს რაღაც ხალხი ვერ გაიგებს ყოველს ინფორმაციას ვერ მივაწვდენტ მიჩვეული ასე არიან და მოდი ასე იყოს ვცადეთ ერთხელ და არ გამოვიდაო თორე ხო ძალიან კარგად ესмит რომ იმ აცтена იყო და რომ ძველით ახალი წელი არ უნდა გქონდეს და აღდგომას ცოტა სხვაგან უნდა აღნიშნავდეთ და ასე შემდეგ ყველაფერი ჩვეულებრივად უნდა როგორც ნორმალურის ოფლი აღნიშნავს ისე უნდა აღნიშნავდეთ და ამას ანუ ამას მე კი არ ვამბობ ყველა მართმადებლურ მმხველმა და მე ეპისკოპოსო თურმემ მშვენივრად იცის. კარდაშევის სკალა. Yes, thank you. Спасибо. Морч